ნანა ჩაჩუა ჩვენ სტუმარი საღამოშუდობისა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით დავიწყოთ საუბარი რეალობის განსხვავებული რაკურსით აღქმით. აი მაგალითად, როდესაც ერთი და იმავე ფაქტი, ერთი და იგივე შეფასება სხვა ადამიანს სრულიად სხვაგვარად წარმოაჩენენ. ხა ერთ მაგალითი რომელიც უახლოესია და მახსენდება ის იყო ევროკომისარი მაგალითად ამბობს რომ ამზადებს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებისთვის, ამის ოპოზიცია ამტკიცებს რომ პირიქით ქვეყანა შორდება ევროპას და ასე შემდეგ. ასეთი ბევრია ჩვენ რეალობაში, ხო? რითა იხსნება, რა შეიძლება ეს მივაწეროთ? დიდი მადლობა, იმიტომ რომ ეს შეკითხვა აქტუალურია ძალიან და მე თუმეტე თანამედროვეობისათვის განსაკუთრებით, თუმცა ეს ყოველთვის იყო პრობლემა საზოგადოებისთვის, ადამიანებისთვის, რეალობის რეალურად მიღება. რამდენად ხდება ეს და მე უკვე ეს საპირისპირო აზრები რომ ჩდება და რაღაცა ქაოსურ მდგომარეობაში რომ აღმოჩნდებიან ადამიანები. დიახ, იცით რა, აი ამ საკითხთან დაკავშირებით, რაც ახლა ქალბატონო მაგდა თქვენ კითხვათ დამისვი, მე მინდა შემოგთავაზოთ ერთი ბუნებრივი თავისთავად არსებული ტესტი, რომელიც ჩვენ საზოგადოებას აი ამ დღეებში მიეწოდა. ჩემთვის პირადად, როგორც ფსიქოლოგისათვის, იყო ძალიან საინტერესო ტესტი საზოგადოებისათვის ზუსტად იმ საკითხთან დაკავშირებით, რასაც თქვენ ახლა შეკითხვა დამისვით. ეს გახლავთ ნიკა ბასილაშვილის საკითხი, თემა, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში ტრიალებდა. ცხადია, ამ საკითხს მე არ ვეხები, ვერც შევეხები ახლა. ეს არ არის ის სივრცე, სადაც ამაზე უნდა ვილაპარაკოთ, მაგრამ უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ, რადგანაც როგორც ტესტს ასე უყურებ მე ამ თემას, როგორი იყო დამოკიდებულება ამ ფაქტის მიმართ. და ამ ტიპის დამოკიდებულებას საით მივყევართ? საით აქ ამ ტიპის დამოკიდებულებას ვექტორი მიმართული? აი ეს არის ჩვენთვის, მე არ ვამბობ მხოლოდ ქართველი ხალხისთვის, ეს არის თანამედროვეობისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი. დასაწყისში ვთქვი და გავიმეორებ, ეს საკითხი ადრეულ ანტიკურ ეპოქაშიც დაისვა და ამასაც მოგვიანებით მოგახსენებთ. რადგან ავიღე ეს მაგალითი? მე ამაზე მანამდეც, როცა ეს პროცესები იყო, ფიქრობდი, რომ ეს იყო რაღაც საოცარი ტესტი. თავად ამ მოვლენის, რაც ნიკა ბასილაშვილის ირგვლივ ტრიალებდა, ამ საკითხის დაწყების პირველივე დღიდანვე ბოლო წუთამდე ვარ ხედველი. უყურებ ამ სიტუაციას, როგორ ვითარდებოდა, რა ხდებოდა, ის აქტორები, რომლებიც მთავარი მოქმედი პირები იყვნენ ამ სიტუაციაში, რას, როგორ, რანაირად, რისთვის, რატომ აკეთებდნენ. და რა გიჩვენათ ამ ტესტმა, მიუხედავად იმისა, რომ პროცესები გრძელდება მაინც? აი რა გიჩვენათ იმ შედეგმა, რაც პირველ ინსტანციის სასამართლოზე დადგა, აი საზოგადოების განწყობებთან დაკავშირებით? დამოკიდებულება. მე აი ჩემთვის, ჩვენ უნდა გამოვიდეთ იმ კონკრეტული პერსონების თუ მოქმედებების შეფასებიდან და აი ეხლა ჩვენ ამას შევხედოთ, თუ როგორი იყო იმ ფაქტობრივი ვითარების მიმართ დამოკიდებულება, რამდენად იყო ეს როგორც ფაქტი ფაქტად მიღებული, თუ ის იყო იმისე ინტერპრეტირებული, როგორ იყო ინტერპრეტირებული და ვისი მხრიდან ხდებოდა. ეს გასაგებია, მაინც საქმე ეხება სასამართლო პროცესს, დავას და ასე შემდეგ და იქ შესაძლოა იყოს ინტერპრეტაციების დიდი სივრცე, მაგრამ როდესაც აი მაგდას კითხვას გავაგრძელებ, ევროკომისარი ჩამოდის, შავი თეთრზე ამბობს, რომ ყველაფერი არის კარგად და მიდიხართ სწორად და არ იძლევა ინტერპრეტაციის საშუალებას მისი განცხადებები, მაგრამ გარკვეული ჯგუფები მაინც ამბობენ, რომ არა, ეს კი არ უთქვამს, მოგესმათ, აბსოლუტურად საპირისპირო რამ თქვა მან.
ეს რა მექანიზმი ირთვება ამ დროს ადამიანში, რომელიც აიძულებს მას, რომ იმის გამო, რომ განსხვავებულ პოლიტიკურ პოზიციაზეა, ამტკიცოს, რომ არა, მან ასე კი არ თქვა, სრულიად საპირისპირო თქვა და ყველას მოგეჩვენათ. ამასთან დაკავშირებით, თუმცა მე იმ საკითხს აუცილებლად დავბრუნდებ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, რეალობის დაკარგვა. Და ეს უკვე ცოტა სხვა ჭრილში არის კიდევ ეს საკითხი. ამასთან დაკავშირებით, ბატონო გიორგი, მშვენიერი თეორია არსებობს. მშვენიერი და საკმაოდ ძლიერი ფსიქოლოგისაგან, ფესტინჯერისაგან, რომელსაც ჰქვია კოგნიტური დისონანსის თეორია. ვისაც აინტერესებს, ეს არის ყველგან, სადაც შეუძლიათ ნახოთ. რა არის ეს? თუ მე გარკვეული რწმენის დონეზე გამაჩნია რაღაცა აზრი, ან მე მაქვს გარკვეული აკვიატება ამ მოვლენის მიმართ ეს აზრი, ან მე მინდა სხვადასხვა მოტივით, რომ ეს ასე იყოს, მაშინ მე თავად ჩემ თავში ვქმნი სამ მდგომარეობას. სამი სხვადასხვა ტიპის მდგომარეობა შეიძლება შემექვნას. ერთი, როცა მე სიმართლეს მეუბნებიან, უბრალოდ მე არ უსმენ, არ მინდა, რამდენჯერ ყოფილა ასეთ. კარგი, ნუ მელაპარაკები რა ამაზე რა. არ მინდა რა მაგის გაგონება. რამდენჯერ გაგიგონე, ხსმენიათ ეს, ხო? მეორე შემთხვევა არის, რომ გისმენ, გულის ყურით გისმენ, მაგრამ რასაც მეუბნები და მეუბნები სწორედ თეთრზე თეთრს, შავზე შავს, მე მაინც მოურგებ ამ შენს ნათქვამს, ჩემ წინასწარ უკვე ჩემში ჩადებულ აზრს, რომელსაც კრიტიკული ცნობიერება არ ახლავს ჩემშივე. და მესამე შემთხვევა, უბრალოდ ვერ ვიგებ. გიყურებ და ნუ ეს შემთხვევა მგონია, რომ არ არის ჩვენაზე საუბრო, თუმცა მე ვიგებ. ეხლა რა არის, იცით რომ იქ ხომ არის მითუმეტეს პოლიტიკაში, ბატონო გიორგი, პოლიტიკა არის ზუსტად აისბერგის ის მოცემულობა, რომელიც ზედა ნაწილი, რომელიც ჩანს ერთი მესამედი, არის ის ხილული, რომელსაც ჩვენ ფასადურად ხედავთ. მაგრამ იმ ერთ მესამედს წყალში რომა და არ ჩანს, ის ორი მესამედი ამოცრავებს. ეს პოლიტიკა, რომელიც კრიტიკული ცნობიერება, ჭრეტითი აზროვნება, აბსტრაქტული, განყენებული აზროვნება გვეტყოდნენ დიდი ფილოსოფოსები, ის უდევს საფუძვლად. მაგრამ დაამატოთ კიდევ ჩვენ, გავთამამდეთ ჩვენს ამეთავს და დავამატოთ, რომ აი იმ აისბერგის ორ მესამედს ის წყალქვეშა დინებები ამოძრავებს. წყალქვეშა დინებები, რომელიც სხვადასხვა ინტერესებიდან მომდინარეობს. და შემდეგ რა მრჩება მე? რა არის ხალხი? ადამიანთა ის სიმრავლე, რომელსაც ჩვენ ხალხს უწოდებთ, ელექტორატი მხოლოდ. და როდესაც მე ელექტორატად გადავიქცევი მხოლოდ, ეს უკვე ჩემი არჩევანია, იცით? გასაგებია. ეს მე ავირჩი. რატომ დავიწყე ნიკას საქმე მე? მე გამაოქნა ამ ტესტის შედეგებმა. ერთის მხრივ დაირაზნენ პოლიტიკოსები ამისი გასაანალიზებლად და რა როგორი შეფასებები მისცეს. და ხედავ, რომ არ იციან რა ხდება. ცოდნა ისეთი რამეა, რომ იციან, თქვა, ჩვენ ყოფით ყოველდღურობაში ვიცით. ძალიანაც კარგად იცის, მაგრამ არ უნდა და არ ამბობს. არა, ცოდნა ისეთი რამეა, თუ იცის, თვითონის ცოდნა არ გაგაჩერებს. მართლა არ იციან. და რა ხდება? არ იცი, მაგრამ ის ხო იცი, რომ და უნდა იცოდე, რომ ეს შენ არ იცი და მასზე გარკვეული დასკვნები არ გააკეთო. პოლიტიკოსი, რომელიც ევროპულ ღირებულებებს აკეთებს განსაკუთრებულ აქცენტს, ის წერს ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ თქვი ტესტი არის, თქო. ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ვინც ნიკა ბასილაშვილს იცავს, ის ყველა ქალთ მოძულია. ნახეთ ფესტინჯერის კოგნიტურ დისონანსის თეორიაში.
რისი მიხედვით ვაგებ აქ ლოგიკას? ქალისა და კაცის განსაზღვრებით განსაზღვრო ჭეშმარიტება. კაცობრიობა მიცის ორი ძირითადი მიმართულება ლოგიკაში. ეს არისტოტელეს ფორმალური ლოგიკა და არის ტარსკის მათემატიკური ლოგიკა. გინდა დედუქციური გზით, გინდა ინდუქციური, როგორი გზითაც გინდა იყო დასკვნა, რომ გააკეთო წანამცხვარები და მსჯელობის, ლოგიკური მსჯელობის ფორმებით, ასე დასკვნას ვერაფრით ვერ მიიღებ. არც ერთი ლოგიკა ამას არ შეესაბამება. მას რა შეესაბამება? ჩემი საკუთარი ინტერესები და ხედვა. დაფიქსირდეს როგორც ქალთა უფლებების დამცველი და შეიძლება რაღაც სერიოზული ინტერესები აქვს. მოდით რომ უფრო რომ განმაზოგადოთ ეს თემა და ერთი კონკრეტული საქმის ირგვლი არ დავრჩეთ. აი, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ საკუთარი ინტერესები განაპირობებს ამას, განსაკუთრებით პოლიტიკური აქტორების, რომლებიც მოქმედებენ ველზე. როდესაც ასეთი მნიშვნელოვანი ამბავი ხდება ქვეყნის თავს, როგორც არის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსისკენ მიმავალი გზა, რომელიც არის თაობების ოცნება, და 10 წლეულები გავიდა ამოცნებაში, ხო? და არსებობს რაღაც, როცა შენ უნდა დაუახლოვდე ამ პროცესს. ამ დროს, როდესაც ნეგატიურად მუშაობენ ადამიანების გარკვეული ნაწილი, თან სამშობლოს სიყვარულის სახელით, რამდენად იყიდება მათი ეს საუბარი, რომელიც სინამდვილეში სულ პირიქით მუშაობს ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის საწინააღმდეგოდ. აი, საინტერესოა, ამას ამომრჩეველი ხედავს? ისიც აი როგორც მოგახსენეთ, ერთი არ წმენის დონეზე არსებული ამორჩეველთა კატეგორია, რომელსაც უკვე აი სწორედ ის ინფორმაციები მიეწოდება, რომელსაც კრიტიკული ცნობიერება არ დახვდება მას. Убралот არ დახვდება კრიტიკული ცნობიერება. Да მიიღებს როგორც ფაქტს. Да მიიღებს პირდაპირ, როგორც ფაქტს მიიღებს, მაგრამ მეორე კატეგორია, რომელსაც აი ძალიან მნიშვნელოვან კატეგორიას ქნის და რომლების მთავარი აქტორები არიან აქ, ამათ თავის დროზე მამარდაშვილმა უწოდა შუქით დაბრმავებულები. რას ნიშნავს შუქით დაბრმავებული? აი შუქურა რო ანათებს, ვინ იცის რა სიხშირის სინათლე აქვს, ხო? რა რამდენი სანთელი არის, ხო? სანთლის მიხედვით ხო განისაზღვრება, ხო? და აი, რო თვას მოგჭრის ეგ სინათლე, აი ამას ბოროტება ქვია. და შენ შეიძლება აი ამ დროს მავანი და მავანი, მხოლოდ ამით იყოს აქეთკენ იყოს მომართული. და აქ სიტყვები, რომელსაც არ აქვს მნიშვნელობა. იცით, აი ერთი ექსპერიმენტია და აი მე ექსპერიმენტზე დროს ვეღარ წავიღებ, ვეღარ დავხარჯავ დიდ დროს ითხოს ეს ექსპერიმენტი, რომ ჩატარეს ძალიან მარტივად ინგლისური ენის მცოდნე ადამიანები და პორტუგალიაში მცხოვრები რაღაცა გარკვეული ჯგუფის ადამიანებისა, რომლებსაც აბსოლუტურად განსხვავებული ენა ჰქონდათ. და სპექტრის ფერებიდან, რომ მათ გაეკეთებიათ განსხვავება ფერებში, ლურჯიდან მწვანემდე. ინგლისურ ენაზე მოსაუბრემ ეს შეძლეს. რადგანაც ინგლისურ ენაში ის ფერები, რომელიც ლურჯიდან არის მწვანემდე, ეს არის ის ფერი, წითელი, ნარინჯი და ყვითელი, ხო? შეძლეს ამისი დასახელება და გარჩევა. მაგრამ აი პორტუგალიურ ენაზე თუ არ ვცდები, პორტუგალიური იყო, ბოდი შეიძლება შემეშალა და სხვა ენა იყო, რაღაცა ჯგუფი, რომელიც ენაშიც არ არსებობდა წვანე და ლურჯის ცნება. ეს ასიტყვები არ იყო, სიტყვები არ იყო, ცნება კი არა. და ეს ნიუანსები ვერ აღიქვეს, ვერ დაინახეს. თუ ასე არ არსებობს ჩემში სამშობლოს ცნება, სამართლიანობის ცნება, ჭეშმარიტების ცნება, ეს სიტყვები თუ მხოლოდ აი უბრალო ბგერათა კომპლექსია ჩემთვის და სხვა არაფერი, მე ის ჩემთვის ის სიტყვები არ არსებობს, არამც თუ ცნების და არამც თუ განცდის დონეზე. აი აქაა საქმე.
რომ ჩვენი აი ძველი ბერძნები რო ამბობდნენ, მოვლენებს და საგნებს დავარქვათ თავიანთი სახელები. რა არის ეს? დავარქვათ სახელები და მერე უკვე ჩვენ განვასხვავებთ ლურჯი და მწვანემდე სპექტრის სფეროებს. დავინახა, ვერ ხედავ. ვერა. აი ესა საქმე და ეს ვერ ხედვა რა არის? აი დასაწყისში რო გითხარით, უძველესი დროიდან იდგა ეს საკითხი მეთქი. ცნობილება საით მივყევართ, როცა საგნებს და მოვლენებს თავის სახელი არ ქვია. როცა აი ამას სიყალბე არ ქვია, ამას ჭეშმარიტება არ ქვია. როცა არ არის ის, რაც არის, ხო? და ანტიკურ ეპოქაში უძველეს პერიოდში ოიდიპოსის შემთხვევა. ოიდიპოს გონია. ეს ასე ფიქრობს, რომ წევს იმ სარეცელში იზიარებს, იმ სარეცელს, რომელსაც ცოლი ქვია. ის ხომ ასე ფიქრობს? რატომ? იმიტომ, რომ არ ქვია საგანს და მოვლენას თავის სახელი. და სინამდვილეში სხვაგან წევს. წევს იქ, სადაც არ უნდა იწვეს. არის იქ, სადაც არ უნდა იყოს. მაგრამ რო ერქვას ამას თავის სახელი, ეს რომ დედა და რა ცოლი, მაშინ ეს ტრაგედია ხომ არ იქნებოდა? და რა ხდება მერე? ოიდიპოსმა თვალები დაითხარა. რატომ? იმიტომ, რომ ის, რაც გონებითაა დასანახი, ის, რაც შინაგანმა უნდა დაინახოს, ამას კანტი შინაგან ადამიანს უწოდებდა. ნეტარი ავგუსტინე შინაგან კაცს უწოდებდა. ეს თუ იქედან არ დაინახე, ეს არ არის პოეტური ფრაზა, გული დავინახო და რაღაც ასეთი. ხედვას თვალი ჭირდება, ყური ჭირდება, ყველაფერი ჭირდება, მაგრამ ხედვას გონება ჭირდება, აზროვნება ჭირდება. ეს აზროვნება არის ჩვენთვის ღმერთს მოუცი ადამიანისათვის. ეს და ის არის, მაგრამ ჩვენ ხო ვამბობთ მავანი და მავანი ადამიანებზე ვიტყვით, რომ მას რაღაც ფსიქიკური პრობლემა აქვს. ვერ აღიქვამს სინამდვილეს, ხო? რეალობას ვერ აღიქვამს. ამას ღვთისშვილები ქვია და ხელის გულზე ვატაროთ უნდა ეს ადამიანები. და ისტორიულად და რელიგიურად და ქრისტიანულად ასეცა და მორალურადაც, ნეობრივადაც ასეა. მაგრამ თუ მე ვირჩევ ჩემს ასეთ მდგომარეობაში ყოფნას, არაადეკვატურობას, ამას არა მხატრულად, არამედ დიახ მეცნიერულ ენაზე და მხატრულადაც ქვია ნებაყოფლობითი სიგიჟე. ჩვენ ნებაყოფლობითი სიგიჟის მდგომარეობაში შევდივართ. იმიტომ მოვიყვანე აი ის ტესტი მაგალითად, რა იწერებოდა ბასილაშვილის საქმეს. აქაური პოლიტიკოსები ხო? ჟურნალისტი, რომელიც წერს, რომ როცა მოსამართლე განაჩენს, ნუ აცხადებ და მისი გაღიმებული სახე დღევანდელი საქართველოს დიაგნოზია და აზრზე არ იყო იმ ოიდიპოსის შემთხვევასავით, რომ მისი ნათქვამი იყო დიაგნოზი. მოპატიე ჟურნალისტებს. არაფერი ჯობია თქვენთან საუბარს, მაგრამ ჩვენს შეზღუდული ვართ დროში სამწუხაროდ და აქ უნდა დავასრულოთ ეს. მაგრამ საინტერესო დაასკვნა ის არის, რომ ყველას არ შეუძლია აირჩიოს, რომ იქნება ნებაყოფლობითი სიგიჟე. მოდი, ეს მართლა ჩვენი არჩევანია, ბატონო გიორგი ქალბატონიკა, და ჩვენს მაყურებელსაც მინდა უთხრა. ჩვენ ყველანი ძალიან საგონებაზე ვართ და ნუ გავექცევით ამას, ჩვენ საგონებას მოუხმოთ, ჩვენში ძალისხმევით, რომელსაც ისევ და ისევ აი მარსელ პრუსტსა აქვს ნათქვამი, რომ ცხოვრება ეს არის ძალისხმევა დროში. თუ ამას ვერ ვახერხებთ და თუ ამას არ გავაკეთებთ, გავაქცევით, ჩვენ არჩეული გვაქვს მაშინ ჩვენსავე, ჩვენივე, ჩვენსავე თავისთვის, ჩვენ თვითონვე ნებაყოფლობითი სიგიჟე. მადლობა, ნანა ჩაჩუა იყო ჩვენი სტუმარი.